მოგესალმებით გოგა-ტივიზე. მარიამ შუკაკიძე ცნობილი წლების წინ გახდა, როდესაც სოციალურ ქსელებში მისი ფოტოები გავრცელდა. გოგონას დიდი ძალისხმევა არ დაჭირვებია იმისათვის, რომ ხალხის ყურადღება მიეპყრო. მისი გარეგნობა მარიამის მთავარი სავიზიტო ბარათია, მიუხედავად იმისა, რომ სოციალურ ქსელებში წერენ მარიამის ფოტოებზე, რომ უმეტესობა ფოტოშოპით არის გაკეთებული. მისი ფოტოები საქართველოს საზღვრებსაც კი გაცდა. როგორც აღმოჩნდა, ბათუმელ ფოტომოდელს ბათუმში არც მეტი არც ნაკლები დაცვა ჭირდება, რომ ქალაქში თავისუფლად გადაადგილდეს. ის ერთ-ერთ ინტერვიუში ამ თემასთან დაკავშირებით საუბრობს და ამბობს, რომ იძულებული გახდა ყოლოდა დაცვა. მინდა ვთქვა, რომ იძულებული გავხდი დაცვა ამეყვანა. ყოველთვის, როდესაც ქუჩაში გავდივარ, მოდიან ფოტოებს მიღებენ ხანუცხოელები, ზოგმა შეიძლება არც იცის ვინ ვარ და გაცნობის მიზნით მოდის. აუცილებელი რომ არ ყოფილიყო არავიყვანდი, პირად სივრცეს ძალიან მიირღვევენ. ამბობს მარიამი. მადლობა ყურადღებისათვის. გააზიარეთ ვიდეო და დაელოდეთ სიახლეებს გოგა-ტივიზე.